აგიტაცია მართული გუნდის სასარგებლოდ სახელმწიფო უწყებაში. Კიდევ ერთი სოფელი, რომლის ადმინისტრაციული შენობის კედლებზე ნაციონალური მოძრაობის ხუთნომრიანი პლაკატებია გამოკრული. რატომ არ რეაგირებს მსგავს ფაქტებზე უწყებათა შორის კომისია? ხუთნომრიან მაისურებში გამოწყობილი მომღერლები, მსახიობები, მუშები, სახელმწიფო მოხელეები, ადმინისტრაციულ შენობებში გამოკრული მართული პარტიის პლაკატები, პარტიული ზეიმად ქცეული სახალხო დღესასწაულები, საარჩევნო კოდექსის დარღვევა და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება უკვე პერმანენტულ ფორმებს იღებს. გურჯაანის რაიონის სოფელ ჩალაუბნის ტერიტორიული ორგანოს შენობაზე მართველი პარტიის საარჩევნო ნომრიანი სტიკერები ჩამოხსნილია. მეცხრე აღ შენობაშიც არავინ დახვდა. უცნობია, დატოვეს თუ არა ნაციონალური მოძრაობის პლაკატები საჯარო მოხელეებმა სამუშაო ოთახების კედლებზე, რომელიც 15 აგვისტოს კახეთის საინფორმაციო ცენტრის ობიექტივში მოხვდა. კითხვაზე პასუხი არ გააქვთ. გამოვიდე. ეს ამდენი ხუთიანები რო გაქვთ სამკროლი უფლება გააქვთ. საჯარო მოხელე, რომელიც კადრებში ჩანს, ვალერი ბარნაბიშვილია, ჩალაუბნის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული. შეკითხვაზე აქვს თუ არა უფლება საჯარო სამსახურში პარტიის პლაკატი გამოაკრას, ბარნაბიშვილმა ჟურნალისტ პასუხის მისაღებად პრესამსახურისთვის მიმართვა ურჩია. არამედ რწმუნებულის ოთახში, არამედ სპეციალისტების ოთახში, გამგეობის შენობის შესასვლელში დაკრული იყო ნაციონალური მოძრაობის სააგიტაციო მასალები. ჩალაუბნის პლაკატების შესახებ მართველი პარტიის პრესსპიკერმა დღეს მეცხრე არხისგან გაიგო. ჩიორა თაქთაკიშვილის თქმით, ნაციონალური მოძრაობა ვიდეოზე ასახულ ფაქტს გადაამოწმებს. კადრიდან ნამდვილად ჩვენთვის გაუგებარია ეს რა შენობა არის, ნამდვილად არის თუ არა გამგეობის შენობა, თუ რომელიმე სხვა ადმინისტრაციული შენობა. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის, რომ გამოირიცხოს ყოველგვარი, თუნდაც ეჭვის საფუძველიც კი იმასთან დაკავშირებით, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა რაიმე ფორმით იყენებს ადმინისტრაციულ რესურსებს. ფაქტის შესწავლას დაგვირდა უწყებათა შორის კომისიის წევრი თამარ კინტურაშვილიც. მესამე სექტორის წარმომადგენლებისთვის უდავოა, რომ ვიდეოში ასახული ფაქტი აშკარა კანონდარღვევაა. მეტიც, არასამთავრობო სექტორში ამტკიცებენ, რომ საჯარო მოხელეთა პარტიული აქტივობა დიდი ხანია პრობლემად იქცა. საარჩევნო კოდექსის 46 მოხლეს მეორე პუნქტი კრძალავს სააგიტაციო მასალის გამოკვრას ადგილობრივი თვითმმართველობის შენობებში. მე უბრალოდ ურჩევ უწყებათა შორის კომისიას, რომელიც თითქოს და მონდომებულია ყველაფერზე ადეკვატური რეაგირება განახორციელოს, მიმართოს ამ ერთეულის წარმომადგენელს და სასტრაფოდ უზრუნველყოს, რომ კანონის ჩარჩოებში მოექცეს ეს მოხმედება და მოხსნილი იქნას სააგიტაციო მასალა. ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება, როგორც ჩვენ არაერთ განცხადებაში არის დაფიქსირებული, არის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური პრობლემა, რაც არსებობს და არა მხოლოდ ამ არჩევნების წინ. არასამთავრობო სექტორში იმასაც ამბობენ, რომ რეგიონში მომუშავე საჯარო მოხელეების ნაწილმა საარჩევნო კანონმდებლობა არ იცის, რაც ხშირად ხდება უნებლიე თუ მიზანმიმართული კანონდარღვევის საფუძველი.